გესალმები ყველას, მიხეილია თქვენ თანაკთად და ჩემი არქია YouTube-ზე მიხეილ HD. შემოგვიერთდით, გააზიარეთ, გააკეთეთ subscribe-ი და თქვენ აღარ გამოტოვებთ ახალ საინტერესო გაკვეთილებს. დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ გაკვეთილი, სადაც ჩვენ ვისწავლით წყლის წვეთის გაკეთებას, ანუ როგორ გავაკეთოთ ფოთოლზე რეალისტური წყლის წვეთი. მოდით დავიწყოთ. ამისათვის მოდით პირველ რიგში გავაკეთოთ ახალი ლეიერი, აი ესე. ავირჩიოთ აი ეს elliptical marquee tool-ი. ან თუ არ ჩანს თქვენთან, მაშინ გავაჩერებთ აი აქ ხელს, გამოვა მენიუ, ან მარჯვენა მაუსზე მარჯვენა კლავიშის დაჭერისას გამოვა აი ესეთი რგვალი ელიფსური მარკი თული. ავირჩიოთ ნებისმიერ ადგილას, სადაც ჩვენ გსურს ეს წყლის წვეთის გაკეთება. Shift-ზე ხელის გაჩერებით გავაკეთოთ აი ესეთი წრე. ზომას არ აქვს მნიშვნელობა, ეს შეიძლება ნებისმიერ დროს შეიცვალოს, ამიტომ მივაქცევთ ამას ყურადღებას. გავაკეთოთ ესეთი წრე. გვაქვს მონიშნული წრე. ეხა ავირჩიოთ აი ეს. თუ აქაც თქვენთან არ ჩანს, მაშინ დავაჭიროთ მაუსზე მარჯვენა კნუპკას და გადავიდეთ აი ამ gradient tool-ზე. Gradient tool-ზე ყურადღება მიაქციეთ, აუცილებლად არჩეული ქონდეთ აი ეს. ეს ფუნქცია და თუ თქვენ მაგათაც სხვა ფერი გაქვთ აქ არჩეული, ისევ დავაჭიროთ და ავირჩიოთ აი ეს შავი და თეთრი gradient-ი. მივცეთ OK და დაახლოებით აი ესეთი დახრილობით გავაკეთოთ აი ესე, ჩავასხათ აი ეს gradient-ი ფერი. ანუ მხოლოდ შავი და თეთრი. მონიშნვის გაქრობისთვის კლავიატურაზე ავირჩიოთ კონტროლი და D. გაქრა მონიშნული, ავირჩიოთ ჩვეულებრივი მაუსი და გავაკეთოთ ესეთი RAM. აი აქ გადადების მეთოდში მივცეთ overlay. Overlay გვაქვს ჩვენ აი აქ, ავირჩიოთ overlay და აი ამ ლეიერზე ორმაგი კლიკით, ანუ double კლიკით გამოვიყვანოთ აი ესეთი მენიუ. ეხლა რა გვჭირდება აქ? მოდით აქ შევარჩიოთ აი ეს inner shadow, ანუ ჩრდილი, შიდა ჩრდილი, ესე ვთქვათ, და აი აქ ავირჩიოთ linear burn. სად არის მოუძებნოთ? აი ეს ავირჩიოთ აი ეს ფუნქცია და ახლა მოდით დავარეგულიროთ აი აქ სხვადასხვა setting-ები. თუ ჩვენ გავითვალისწინებთ, რომ ჩრდილი ეცემა დაახლოებით აი აქეთა მხარეს, ანუ განათებაც გვაქვს აი აქეთა მხრიდან, მაშინ მოიქცეთ აი ესე. შევცვალოთ გრადუსი აი ესე. ჩრდილის გრადუსი შეგვეცვალა, განათება ჩვენ გვაქვს აი აქეთა მხარეს და დავარეგულიროთ აი ეს, მოუმატოთ ჩრდილი, გავაკეთოთ, მოუმატოთ ოდნავ დისტანცია აი ეს ზომა, გავასწოროთ, აუცილებლად ჩავკროთ აი ეს ოფცია. უფს, აგვერია კიდევ, მოდით თავიდან ისევ გადმოვიტანოთ აი აქეთ ჩრდილი აი ესე. და ახლა გადავიდეთ შემდეგ არჩევანზე, შემდეგ ფუნქციაზე. მოდით ახლა ავირჩიოთ drop shadow აი ეს ჩრდილის ფუნქცია. ამასაც გავუთიშოთ პირველ რიგში აი ეს და ახაც
პირველ რიგში ავირჩიოთ ისევ linear burn-ი, აი ეს. Და მოდით ისევ ესეც დავარეგულიროთ. Აი ასე შევუცვალოთ. Შევუცვალოთ ჩრდილის გრადუსი. Აი ესე. Одно ჩავაკროთ ძალიან კაფიო რომ იყოს ჩვენი ჩრდილი. Გავუზარდოთ აი ეს ზონა. Და გავასწოროთ აი ეს დისტანციაც. Ისე აი ეს. Одно დავარეგულიროთ კიდევ. Ну, დანარჩენს ალბათ თქვენი გემოვნების სამებს შეარჩევთ. Мицет окей. Эхо рагжирდება წყლის წებთვის კიდე. Აუცილებლად ჩვენ დაგჭირდება ბლიკის გაკეთება, ანუ შუქის ანარეკლი. გავხსნათ ისე ახალი ლეიერი. ავირჩიოთ თეთრი ფერი ან მოყვითალო ფერი. Მე ავირჩიო თეთრს. Და მოდით მაუსი ოდნავ ფუნჯი დავავიწროოთ, დავაპატარაოთ. Აი ესე. Და გავუკეთოთ კაფიო ბლიკი. Აი ესე ვთქვათ. Და ერთი ბლიკი კიდევ გადიდებული ფუნჯით. დავაპატარაოთ მაუსის დაჭერის სიმკვეთრე და გადიდებული ბლიკით. Აი ესე რამოდენიმე ჯერ. დაახლოებით აი ესე. Კიდევ ერთხელ. Გაუძლო. Вон и гвацкопс эсэ. Нормалурия. Модит ახლა ეს დავაჯგუფოთ აუცილებლად. მოვნიშნოთ ორივე შივწე ხელის გაჩერებით ნიშნავთ მეორე ლეიერსაც და ვაჯგუფებთ ორივე ლეიერს ერთ ფოლდერად. თუ გნებათ გავაკეთოთ აი ესე, მოვკიდებთ ორივეს, ჩავიტანთ აი ამ ფოლდერზე და გავუშვებთ, ან კლავიატურაზე Ctrl G-ის დაჭერისას გაკეთდება ეგრეთ წოდებული ჯგუფი. ახლა მოდით შევეცადოთ ოდნავ ამ წვეთს შევუცვალოთ ფორმა, რომ დავამსგავსოთ ნამდვილ წვეთს. ჯერ პირველ რიგში დავაკოპიროთ, ვინაიდან დაგჭირდება კიდევ 1 2 ან 3 რამოდენიმე წვეთის გაკეთება და მოდით ახლა ეს დავაკოპიროთ. აი ესე, მოუკიდეთ ხელი, გავაკეთეთ ახალი კოპია, მოუკიდეთ ხელი, გავაკეთეთ კიდევ ახალი კოპია. ჩავაკროთ დანარჩენები, დავტოვოთ მხოლოდ ერთი და მოდით შევუცვალოთ აი ამ წვეთს ფორმა. გადავდივართ აი ამ ძირითად ლეიერზე. შევდივართ filter effect-ში და ვირჩევთ liquify-ს. ჩვენ გვაქვს ის პირველადი gradient-ი, ანუ რაც პირველად დავიწყეთ და გავაკეთეთ და ფორმის შესაძლოა დავირჩიოთ აი ეს თითის ფუნქცია. გავადიდოთ ფუნჯი, აი ესე და აი ესე წვეთის ფორმა მივცეთ. აი თუნდაც აი ესეთი. ოდნავ გავუკეთოთ. ოდნავ აი ესე. აი ესე გავასწოროთ, მივცეთ ოკეი და შეხედეთ გამოგვივიდა უკვე ძალიან ძალიან რეალისტური წვეთი. მე ესე შეგვიძლია დავაპატარაოთ, აი ეს ანარეკლი შეგვიძლია გავწიოთ იქ სადაც ჩვენ გვესაჭიროება. მე ავირჩიოთ დაახლოებით აი აქეთ ამ მხარეს და შეგვიძლია დავაპატარაოთ Ctrl T-ის დაჭერისას დავაპატარაოთ მისი ზომა, აი ესე. დავაჭიროთ Enter-ს და გავწიოთ ჩვენთვის სასურველ ნებისმიერ ადგილას. შეგვიძლია გამოვაჩინოთ აი ეს ძველი დაკოპირებული წვეთებიც. მასაც შევუცვალოთ ზომა Ctrl T-ის არჩევით, აი ესე. თქვათ ეს უფრო სხვანაირი წვეთი იქნება. მივცეთ Enter-ი. შეგვიძლია ამასაც იგივენაირად შევუცვალოთ ფორმა. შევდივართ Filter-ში, ვირჩევთ Liquify Effect. აი ესე თქვათ, ეს ცოტა სხვანაირი წვეთი იყოს. დავაპატარავთ ფუნჯი და ოდნავ მივცეთ აი აქ რაღაც
შეცვლილი ფორმა. აქაც ოკეი ავირჩიოთ, შეხედეთ. და ის გავსვამ და ვიწვეთ. აი. იგივე შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენს მესამე დაკოპირებულ ლეიერზე, აი ესეც გამოგვიჩნდა. ესეც შეგვიძლია დავაპატარაოთ. და დავადოთ თქვათ აი აქ. ან აქ. Ну, არა აქ მნიშვნელობა. ან თუნდაც მეორე ფუნქციაზე. და ასევე შეგვიძლია დავარეგულიროთ მათი აი ეს სიმკვეთრე. ასევე შეგვიძლია კიდევ ავირჩიოთ აი ეს ფუნქცია, ორმაგი დაჭერთ, დაბლ კლიკით აი ამ ლეიერზე. შევარჩიოთ inner glow, ანუ შიდა გამონათება. და შეხედეთ აი ამ წვეთს. ავირჩიოთ აი აქ თქვათ overlay. შეხედეთ როგორ ანათებს დონენა შიგნიდან წყლის ანარეკლის ეფექტი რომ იცეთ. აი ესე დაახლოებით ოდნავ გავუკეთოთ. ძალიან ბევრი რომ არ მოგვიდეს. ასევე შეგვიძლია შევცვალოთ აი აქ ფერი ანარეკლის, მივცეთ წვანე თქვათ. ან თეთრი თუნდაც. და დავარეგულიროთ, მივახლოვოთ მაქსიმალურად რეალობისკენ. მე მგონი ნორმალურია. შეხედეთ წვეთი გამოგვივიდა. ნებისმიერ ფორმატზე ან ნებისმიერ ფოტოზე შეგვიძლია გადავიტანოთ და გვაქვს ჩვენ რეალური წყლის წვეთი. შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენ თვითონვე, ივარჯიშოთ, დაარეგულიროთ მისი ფუნქციები. აი აქ თითოეული ფუნქცია აი ამ ლეიერში და მაქსიმალურად მიიყვანოთ რეალურობამდე. დღეისათვის სულ ეს იყო. დაგემშვიდობებით შემდეგ გაკვეთილამდე. თქვენთან ერთად იყო მიხეილი, მიხეილი HD, ჩემი არხი YouTube-ზე. გააკეთეთ subscribe-ი, გააზიარეთ მეგობრებთან და შემოგვერთით Facebook-ზე. თქვენ აღარ გამოტოვებთ შემდეგ საინტერესო გაკვეთილებს. დროებით. კარგად. Thank you.